არხზე აკო და პრინცესები. დღეს ჩვენთან არის სტუმრად მოსული ჩვენი ერთგული მაყურებელი, მარი. გამარჯობა ბავშვებო. მარი ჩვენთან მოვიდა ბავშვებო საჩუქრებით. ჯერ პირველ რიგში მოგვიტანა ესეთი ლამაზი, გემრიელი ტორტი. აი ესეთი გაპრანჭული მართლა და ძალიან გემრიელი იქნება, დავაგემოვნებთ. ყველას გვაქვს საჩუქრები. მერე ყველას აკოს და პრინცესებს მოუტანა მარიმ საჩუქრები. და მარიმაც მიიღო აკო და პრინცესებისგან საჩუქარი. აი ესე. აი ესეთი ტორტი მიიღო. საიუბილეო ტორტი თავისი სანთლებით. მოდი ჯერ მარიმ რა მოუტანა საჩუქრები, ისინი დავათვალიეროთ. აი ესეთი ელენეს ბლოკნოტი. აბა როგორი ბლოკნოტია? ესეთი პეპელა. მადლობა მარი. არაფრის. აი ესეთი ლამაზი პეპელა ბლოკნოტი. შიგნით ყვავილია. სასიამოვნო დღეების ჩანიშნას გისურვებ ელენე. ამას მოყვება ბლოკნოტი, ისა ბოქლომი თავისი გასაღებებით და ელენეს შეუძლია რომ ჩაკეტოს თავისი ბლოკნოტი. მე ამას ვაჩუქებ ბლოკნოტს. მეც ვაჩუქებ ბლოკნოტი. ამასაც მოყვება თავისი ბოქლომი და გასაღები. მადლობა მარი. არა, არა. აი როგორი ბლოკნოტია, აბა ვნახოთ. ჯორჯი. ჯორჯ. პეპა შიგნითა. პეპა შიგნით. გოჭი პეპას და მისი ოჯახის ბლოკნოტია. ანასაც სასიამოვნო ინფორმაციების ჩასაწერად უსურვებთ. აბა? მე ვაჩუქებ ნინოს? ნინოს ესეთი ჩანთა ლამაზი. სპილო ძვრება? კი, ძვრება. კი, აქაა მოსაძველი. სპილო ამოდის ზემოთ და შეუძლია ნინოს სპილოსთან ერთად ითამაშოს. ამოაძვრე თვითონ ჩანთიდან. აი აქაა ჩანთიდან სპილო. აი ესეთი სპილო გამოგვ ფეხები. ოპ ოპ. ვა, ბავშვებო, ეს ფერს აა, ფერს იცვლის. შავი და წითელი. შავი, წითელი. ნახეთ, ეს ჩანთა იცვლის ფერს. ასე წითელი არის. წითელი არის. ასე შავი. წითელი უფრო უხდება. ძალიან ლამაზი. მოდი გაუკეთოთ ნინოს. ეს ბუშთვალები არის პროსტა აი. ხო და ესე ფეხები ჩასადები. აქ ნინოს ხელა არის ეს. აქ როდენაც კი შეიძლება. აი ნინომ მაგე მაცივარზე მიაკრა ეს ჩვენი სპილო, ყოჩაღ ნინო. ბავშვებო, მეორე სპილო, ყიდე, როგორც ბანანი. ყოჩაღ. უღრმესი მადლობა მარი საჩუქრებისთვის. არაფრის. გაიხარე. აბა აკოსთვის რა საჩუქარი გაქვს? მე ვაჩუქე აკოს ამერიკის რაღაცეები. აბა რა არის? შიგნით არის ამერიკის. მოდი აგერ დავწვეთ. არის ამერიკის ჭიქა და ახატია ეს. კიდე არის. აბა, აბა. აა, ჭიქა. მოდი წამაკითხ ერთი წამი რა წერია, აბა. ეროვნული თავდაცვის აკადემია. ვაუ, აკო, დიდ წარმატებებს გისურვებთ. ეს რა საჩუქარი მოუტანია, ნახე? და ბლოკნოტია ესეც ეროვნული. აქ არის თვე. აჰა, კალენდარიც მოყვება 2019 წლის. აქ კიდე რაღაც არის. ხო, აბა რა არის კიდე? აგერ, ესე, ესე ნაკრეკად. ბრელოკი. ეს არის ყელსაბამი და შეიძლება აკომ რომ გაიკეთოს. აბა მოდი წარწერა წავიკითხოთ რა წერია? ეროვნული თავდაცვის აკადემია. აი ესეთი პასტა. ამასაც წარწერა აქვს? ხო. კი, ყველას წარწერა აქვს. გაიკეთე. ვაჯილდოვებთ აკოს. და ეს სტიკერი. სტიკერი და ესეთი ისიც. და იგივე და უნდა ჯილსაკიდი. ხო, და იგივე პასტა. და პასტა, რომელიც წარწერით არის. ესენი ჩავდოთ. ყოჩაღ, მარი, ეს რა საჩუქრები მოგვიტანა? ჩადე. აი გავიკეთე. აივსო კომედლებით. მადლობა მან. არა. მოდით გავნახეთ ჩვენი საჩუქრები. ეგ გავაკეთე. მოიცა და ნახე ეს რაღაც უნდა მოვაზროთ. მოძრობილი. მოძრობილი არა, გაკეთებული. ჭყვიალა ესეც, ყოჩა, რა მაგარია. მე გავხსენი მოქრა. შეიძლება ფურცლები სულმელოვანია, ნახე, პრინცესები ახატია. ნახე, აქაც ახატია მზეთუნახავი პრინცესა. ვარდისფერი და ლურჯი. აბა სხვა ფურცლებზე რა ახატია ნახე? იგივე. აი, იგივე ახატია ყველა ფურცლებზე. აბა ანასთან რა ხდება ვნახოთ? ჩემთან რაღაცა წერტილები. ეს ვიცი როგორ უნდა გააკეთო? შენ რაღაცა უნდა შეიძლება გრაფიკა ააწყო, ხო? გრაფიკული მონახატი. რაღაც უნდა დახატო. შეგიძლია რაღაცა საიდუმლო დაწერო და მერე იგივე ჩახატო. ისეთი ბრჭყვიალებიანია. ესეც არის ბრჭყვიალებიანი. თავისი იისფერი ბოქლომით და და გასაღებებით. გასაღებით. ანასი არის გოჭი პეპა. აი A B C ჯორჯთან ერთად. ანუშკას გამოაგება კარგად A B C D E F G H I J K L M N O P Q R S T U V W X Y and Z. ოი. აგე რაღაცა წერტილი. ხო, ეს წერტილი. აი ამას გეუბნებოდი, ჩაწერე და მერე დახატე. ხო, არა, არა, აი ასე, ეს ხაზები უნდა გააკეთო. აგერ ან რაღაცა უნდა გააკეთო. ნინოს ანას ბოქლომი ვნახოთ აბა, აგერ ყვითელი ჩემი ბოქლომი. ყვითელი. ჩემი ვარდისფერი შეიძლებაც ეს რო გააკეთო, ხო? ვარდისფერი საერთოდ. ჩემი არის მე წავედი აკადემიაში, კარგად. კარგად. სამშვიდობოებისას მოვალ. ჩვენი საჩუქარი გადავცეთ მარის. აი ესეთი ტორტი. როგორც ჩვენ მოგვიტანა მარიმ ტორტი, ჩვენც მოვიტანეთ ტორტი. ეს არის საიუბილეო ტორტი, ბავშვებო. თავისი სანთლებით და თავისი მორთულობებით. მოდით გავხსნათ და ვნახოთ. აი საიდან აქ აქ. აა, აქედან ვერ ამოიღებ, კიდე უნდა აასწრო. როგორ გაისაძრობო? ვაუ. აუ ვიცი ესეთი რა ვის ქონდა? ამოაძვრი აბა მთლიანად. თეფშიც ამოიღე. ეს აუ, ერთი თეფშია. ეს როგორ ამოვიღე? ეს აი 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 ეს მთლიანად მთლიანად. მელანი ფრთხილად მოსართავები არ დაზიანდეს. მოიცა ეს სანთლები, სანთლები. აი ასე შეიძლება. არა, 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 ჯერ ჩავწიეთ. ჯერ არა სანთლები ანთებო. არა, არა, ჩავწიეთ. მაინც სანთლები არ ანთებო. შო, ახლა უნდა გავუკეთო. ესე იგი, რამოდენიმე უნდა ამოვიღოთ ბავშვებო იქ ან მარწყვი ან რამე, რომ სანთლები გავუკეთოთ. ამოვიღოთ. ანუ აქ თეფში უნდა იყოს, ხო? არა, ამას. თეფშზე უნდა დავდოთ თვითონ ეს ტორტი. თვითონ ეს ხო, ამიტომ მომეცი. ესე იგი ამოვიღოთ, ხო? არა, რამოდენიმე, ნახე ოთხი სანთელია, მგონი, ხო თუ რამდენია? ოთხი. ხო, აი დანარჩენი მორთულობები გავუკეთეთ. გული. არა, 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 გული არა. ეუ. თეფშზე დადეთ ოღონდ ლამაზად. მარწყვები აღარ ეტევა? აქ გავუკეთე. ეხლა სანთელს რო ამოვიღებთ, ხო, აი თუ გინდა მანქ. ვაი ვაი. მოდი ავანთლოთ სანთლები. აბა, ანა ვიცი სანთლების ანთება? აბა. მეც ვიცი. აბა. ვა, მართლა დაინთო. მარი მოგწონს საჩუქარი? გაიხარე. აა ეს სხვა რამის გაკეთება უნდა. მოდი ერთნაირები ამოიღე და ნინოს უნდა სხვა რამე რომ გაუკეთოს, ნახე. ეს იყოს ერთნაირი არ გვინდა. ხო. მე მაინტერესებს ეს რა არის. ეს ის მეც მაინტერესებს. ხო, მაგრამ ეს რაც უნდა ჩავადილოთ. მოდი ერთი ამოიღე, ის ნახე თეთრი და ვარდისფერი რო არის, ისეთი ბეზე მე მგონი. ეს ამოვიღე. ერთი ამოვიღოთ და გავუკეთე ის ფორთოხალი. ოი! აუ. გოგონებმა საგულდაგულოდ მორთეს ბავშვებო ტორტი. და აი რა. ყველას ამდენი კრემი რა დღიმია. მე ესე ამ ტორტით ბავშვებო ულოცავთ დაბადების დღეს, ვისაც დღეს აქვს. გილოცავთ დაბადების დღეს. ვისაც ძალიან კარგი, ესეთი ლამაზი და გემრიელი ტორტით. მოდი ეხლა მოვჭრათ ნაჭრები, დავჭრათ. მე მოვჭრ. აბა. გადადე ესე, ანა, გადადე აბა. რა შეიძლება მოვგებ? ოი. არ უნდა დაჭრა. უნდა, მაგრამ ცოტა ის მაგარია. აჰა. აი მოვჭერით პირველი. პირველი გემრიელი ნაჭერი. გაიქნება. ესეც გემრიელი ნაჭერი. არა, დავი. ბავშვებო, ნახეთ რა ყუთებიანი ვართ. სინჯო თორტი მე შენ ხომ მოვედი აკადემიიდან? რა სინჯი? კარგი იყო აკადემიაში. ო, ხელით გაგირჩიეთ? ბიჭო, როგორ ძლიერები გვაქვს. აა ჯერ ჯერ გაგიჩერე. ეს ხახვია? არა. ბეზე. ბეზე? მადლობად შევჭამე მე უკვე აღარ დარჩა არაფერი. და ეს დავაჭ. ახლა დავაჭე. ოპა! ეს ეს ავაწყოთ. ავწყოთ, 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 ავწყოთ ეს. მე როგორ გააკეთე ესეთი ბატონჩიკი? ეს შოკოლადია. შოკოლადი. აფურცქნული შოკოლადი. ხო, აფურცქნული ტორტი. და ახლა ის ტორტი მე რომ ამიტანე, უნდა შევტანო. ახლა ჩვენ უნდა დაგეშვიდობოთ. კარგად ბავშვებო! თქვენ იყავით არხზე აკო და პრინცესების ბაკი ნანაშკნო მადლობა მარის და ყველა ბავშვებს, ჩვენ ერთგულ მაყურებლებს.